Uplebe damtsvolta gaertianeba miichnes rom ertianma natsionalurma mozdraobam saero dgesastavlebi partiul dgesastavlebad aktsia. Gaertianebis tavjdomarem Nikoloz Mzhavanadzem dges prokuraturastan gamartul preskonferentsiaze aghnishna rom beshumobisa da didgorobis dgesastavlebze natsionalurma mozdraobam artserti gasqovebuli pozitsiis mkhone pironeba ar daushva. Itats konstitutsiit garantirebuli adamianta tanastorobis printsipi dairqva. Ertiani natsionaluri mozdraobis tavjdomarem da sakartvelos prezidentma Mikhail Saakashvilma ბეშუმობას და დიდგორობას ჩაედინა სისხლის სამართლის დანაშაული. ეს არის თანასწორუფლებიანობის დარღვევა, როდესაც პოლიტიკური ნიშნით არ დაუშვეს მოქალაქეები საერო დღესასწაულზე და მისცეს მითითება მაღალჩინოსნებს და პოლიციის მესვეურებს მხოლოდ და მხოლოდ სპეციალური სიებით შეეშვათ ხალხი აღნიშნულ დღესასწაულზე. პროკურატურა თუ კი ობიექტურად გამოიძიებს საქმე, დღესვე შეუძლია დააპატიმროს მიხეილ სააკაშვილი. ვინაიდან უკვე აქვს აღიარებული ჩვენებები მაღალჩინოსნებისა, პოლიციის მესვეურებისა, სწორედ ისინი აღიარებენ, რომ მათ დაარღვიეს თანასწორუფლებიანობის უფლება. უფლებადამცველთა გაერთიანება მოითხოვს დაიწყოს მომხდარის გამოძიება და პრეზიდენტის სააკაშვილის სისხლის სამართლის პასუხისგებაში იქნას მიცემული. ნიკოლოზ მჟავანაძემ განაცხადა, რომ პრეზიდენტის მიერ დანაშაულის ჩადენის დამადასტურებელი დოკუმენტაცია აქვს. პრესკონფერენციის დასრულების შემდეგ მჟავანაძემ დოკუმენტაცია პროკურატურის კანცელარიაში ჩააბარა.